ბიუტი და სპა ეფექტი, მეგობრებო, 1 2 3 4 5 იმედია დაალაიქეთ და თითო-თითო დატრიალებიდან თითო-თითო რამ ავარჩიოთ. წარმოვიდგინოთ, რომ მივდივართ ამჯერად სად? მოდი ისევ პაემანზე წავიდეთ და მხოლოდ და მხოლოდ პაემანისთვის ავირჩიოთ ერთი რაღაცა დატრიალებიდან. აბა, ვაუ, რა ფერი ფრჩხილებია! სხვათა შორის შემდეგ ჯერზე რა ფერის ფრჩხილები გავიკეთო, არ ვიცი. რადგან 8 მარტს მივდივართ რესტორანში და მეცმევა ღია ვარდისფერი, უფრო სწორედ კაშკაშა ვარდისფერი ზედა ქვედა, მასეც სავარაუდოდ მასეთ ფრჩხილებს გავიკეთებ. კამილა, რას ფიქრობ? როგორ? აი ესე კაშკაშა ვარდისფერი, როგორც პიჯაკი და ქვედა. No? ნუ ვნახოთ, არ ვიცი. მაგრამ აი ეს ფერიც ძალიან მომწონს, დანარჩენი დავატრიალოთ. ჯერ ვაპირებდი ფრჩხილების კეთებას, მაგრამ ჯერ გადავიფიქრე, ცოტა მერე გავიკეთებ, რომ სარესტორნოდ ლამაზად მქონდეს. მასაჟი გვინდა, აბა რა, რელაქსი, ცოტა რელაქსი გავიკეთოთ, მასაჟზე წავიდეთ, დანარჩენი დავატრიალოთ. შემდეგ ვნახოთ რა ამოგვივა. რა ვჭამოთ? არა, ეს არ მინდა პაემანზე. მოდი, აი ესეთი პედიკიური დავტოვოთ, დანარჩენი დავატრიალოთ კიდევ. და აბა ვნახოთ რა ამოგვივა. თმები ძალიან მომწონს, ძალიან კარგ მდგომარეობაში აქვს თმები და დავატრიალოთ საჭმელი რა ამოგვივა ეხლა პაიმანზე უნდა ვჭამოთ. შეგვიძლია ძალიან ლაითი, ისეთი რომ ძალიან ზედმეტიც არ მოგვივიდეს, ასე ვთქვათ, ხილი და ყავა. აბა რა სიტყვით, მე მგონი ძალიან კარგი კრებულია, ბევრი ლაიქები და კომენტარები, გამოიწერეთ ჩემი არხი რომ არ დამკარგო. 500 ლაიქის მერე კომენტარებში რაც იქნება, იმას გავაკეთებ შემდეგ ჯერზე, სად წავიდეთ მეგობრებო, დაწერეთ და ის იქნება დროებით.